ისაც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ სფეროში მიმდინარე რეფორმებზე გაამახვილა ყურადღება. ისაუბრა ჰოსპიტალური სექტორის განვითარებაზე, მთელი საქართველოს მასშტაბით საავადმყოფოების მშენებლობას დარგის აღმავლობაში გარდამავალი ნაბიჯი უწოდა. ირაკლი ნადარეიშვილი გამოსვლისას სახელმწიფო დაზღვევებსაც შეეხოთ, აღნიშნა, რომ უახლოეს მომავალში ქვეყანას სახელმწიფო დაზღვევის მქონე ოჯახები გაუორმაგდება. მინისტრის მოადგილემ ჯანდაცვის სფეროზე ორიენტირებული ვებპორტალის პრეზენტაციაც გააკეთა. ვებგვერდი ნებისმიერი ადამიანისთვის ხელმისაწვდომი იქნება. აღნიშნული საიტით მოქალაქეებს გამარტივებული წესით შეეძლებათ კომუნიკაცია ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებთან. მიმდინარეობს რეფორმა ჯანდაცვის კუთხით, მიმდინარეობს რეფორმა ბავშვთა ზრუნვის მიმართულებით, სოციალური მიმართულებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინფორმირება გავაკეთოთ რეფორმის მიმდინარეობის შესახებ კონკრეტულ რეგიონებში და დღეს გურიაში, ოზურგეთის მუნიციპალიტეტში ჩვენ ვაკეთებთ პრეზენტაციას რეფორმის მიმდინარეობის შესახებ. ასევე ჩვენ გავაკეთებთ პრეზენტაციას ახალი მოქალაქის სოციალური პორტალი, სადაც სრულად არის თავმოყრილი ყველა ის სოციალური პროგრამა, ყველა ჯანდაცვის და სადაზღვაო პროგრამა, რომელსაც სამინისტრო ახორციელებს. ეს იქნება გამარტივებული, გამჭვირვალე, ხელმისაწვდომი ინფორმაციის საშუალება თითოეული მოქალაქისათვის. ყველა კითხვაზე, რომელიც აინტერესებს მუნიციპალიტეტს, ყველაზე გაეცა პასუხი და ასევე, რაც მნიშვნელოვანია, პრეზენტაცია გაკეთდა ახალი ვებგვერდის, სადაც დეტალური ინფორმაცია არის ახალი მიმდინარეობისა, რომელიც ჯანდაცვის სისტემაში ხორციელდება.